გამარჯობათ მოგესალმებით დღეს მეწამებთ Minecraft Survivors ეპიზოდ მე-7-ს ჩემ მეგობართან ლუკასთან ერთად მისად მეცახელ პაპაშას ვეძახით მე პაპაშა მარა ცოტა ხანი გასულია აი მოვიდა და ხო ერთი რაღაც მინდა გითხრათ აი ეს ხედავთ ალმასებს ალმასის ხმალს ალმასის წერა აქვს და ალმასის ნაჯახს პაპაშა დღეს შემოვიდა ჩემ სერვერზე და ნიკა გამერი თუ იცით სერვერზე ვთამაშობდით ერთად ორი ვიდეო გადავაბით და მე-7 ეპიზოდს რო ვიღებდით რაღაცა პრობლემა შეგვექნა რა ანუ 10 წუთიანზე რაღაცა ვეღარ გამოვიდა და ალმასებს რო ვტეხავდით ანუ რო ვიპოვეთ იმ ადგილსაც განახებთ სად ვიპოვეთ და რო ვიპოვეთ ეს ალმასები ხო ანუ იქ წამოლუკა მე გამომყე მაღაროში წავიდეთ და იქ რო იმაშვებოდით რაღაცა ამომიგდო რა ანუ ჩემ იმან რითიც ვიღებდი და რო ამოვაგდო დამიწერა რომ ამაზე მეც ვეღარ გადაიღებო რა რავი რაღაც მოვიდა ანუ დაკრაკული მქონდა მაგრამ რაღაც მოვიდა არ ვიცი და ამიტომ არ დავდე ის ძალიან ცოტა ხანიანი იყო სადღაც 3 წუთიანი იყო თუ 2 წუთიანი აღარ მახსოვს და ამიტომ არ დავდე და გადავწყვეტე რომ პირდაპირ მეთქვა და რავი თუ მე დავიცით ყვაზე ძალიან კარგი იქნებოდა წამო გავამყე ძმა ნელა ბიჭო შენ აიღე ეს კანიონია წამო მე კიდე ცალკე კანიონი ვიპოვეთ ჩვენ წამო თუ ვიპოვე ჩასასვლელი ადგილი ეგრეთ წოდებული წამო ბიჭო მე მგონი სადღაც მაღლა არა ქვეის წამო ასე ხო მართლა შემჩნევდით რომ რესურს პაკი მაქვს და ესეთ რესურს პაკი აქვს კიდევ გეოგეიმი ის ჯეომინერს და რავი ძალიან კარგი რესურს პაკია აუ ადირა აუ სად არის ახლა კაროჩე იმ ჩასასვლელს ვიპოვე და დაგებრუნდებით და აი ვიპოვე ჩემო მეგობრებო ანუ ნიკასაც აქვს ნაპოვნი აი იქ იპოვა 3 თუ 4 დაიმონტი არ მახსოვს ზუსტად რამდენი და აი მე ვიპოვე 6-7 ცალი აი ამ ადგილას აი აქ ამ ადგილას ვიპოვე და შემდგომ აი ანუ აი აქ რო გავთხარი ჩამოვიდა წყალი აი წყალი აქედან მე ეს ობსიდიანები გააკეთა რა და გავაკეთეთ დაიმოდის წერა აქვით სულ და ხმალ მე აქეთ რო გამოვთხარი ვიპოვე აი ეს მაყარო აი გამოლუკა აქეთ ნახელა კანიონია ძმა ოღონდ შლიფტს გეწოლოს თორე ის შეიძლება ლავაში ჩავარდე ძმა აი ამ ხელა კანიონი ვიპოვეთ და მე ახლა მე მინდა ობსიდიანები მოვტეხო და რა ქნა შელუკა იცი აქ ამ ლავას გვერდზე აი ესეთი ბლოკები და გვერდებიდან აი ესე რომ მოუთხარო და თუ იპოვე და ხო აი ესე გვერდი მოთხარი და შლიფტს გეწოლოს თორე შეიძლება ჩავარდი რა ანუ ახლა მე იქით გავალ და ობსიდიანებს მოვტეხავ ჰა ალმასი არ მგონია გეპოვნა აი მას პოვიდე ახლა ხო ვიცი ხო და ეგ ალმასი არაა ეხლა მე ამას მოვტეხავ 10 ცალს და იმას აქვთ სახში ავიდეთ რა ოღონდ ის რა ქვია ნეზერი შემდეგ ეპიზოდში იქნება ჩემო მეგობრებო ანუ მე-8 ეპიზოდში ნეზერის გავაკეთებთ რა და იმეებს რა ქვია ნეზერში ბლოკები როა ხო იცი ეს ძალიან ადვილად რო წდება წერა აქვთ აი მაგებს ავიღებ და გადავადრობ ის რომ მაგარი ბლოკები გამოდის იცი ჯეომინე აი მაგარი მოთამაშეა Minecraft-ში ვინც აიცით შედით იმის არხზე რა დაუსუბსკრაიბეთ რა ძალიან მაგრა თამაშობს Minecraft-ს ოქროკაი მოტეხე და Golden Apes გავაკეთებთ მე როგორც ბევრი გვინდა აუ ჩემი ამას ვაგინებ მოდის გიხდით ამ ხმოვისთინ აი ვისაც გინდათ ჩვენთან ერთად თამაში დაწერეთ კომენტარებში და ვითამაშოთ ერთად აი პაპაშა მაგალითად ნიკას subscriber-ია
subscriber-ია და ის დაწერა კომენტარებში მაგრები ხარ და მინდა თქვენ და თამაშიო. დავიმატე Skype-ში და რა ვთამაშობთ უკვე კაი ხანია ერთად. პაპაშა. ჩვენ რამდენი ხანია უკვე ერთმანეთს ვიცნობთ? ხო, მეტი დაჟე და რავი ამას უკვე როგორც subscribers ეგრე არა თუ როგორც მაგაც, აი ეგრე თუ ვისაც გინდა Skype ის დაწერთ კომენტარებში Skype-ს დაგეწერთ და დაგამატებთ. რა თუ მოკლები არა უშევ შენ ნეთები არ დაიკარგება. ამას ცოტა აქეთ გამოვიყვანავ ჩემო ანალას. ასე. აი ასე უცებ ორი ხა. აუ ორი დაიმოდი შემენახა, ხო გავაკეთებდი იმას რა. ენჩატს. არა უშავ. ეკარაფ. ეს კოკი რაღაცა არის აბა აუ ეგრეც ტოუნია. აუ ორი დაიმონდი გვინდა რა, რომ ის გავაკეთოთ, მაგრამ წიგნი არა. რა? ოფსიდიანია ტეხო. ეგ ნახშირია. პაპაშა სიბდილი ხან ეგ Minecraft-ი არ უთამაშე რომ დავიწყდა და რა არის. ვახშენი. დედაც. არა კაცო, მაგ საჭმელი. არ მინდა ბიჭო საჭმელი შენ გქონდეს. მე მაგ მოდი აქ. აჰა 15 მე. აუ ესენდათ მე. ასე. იმას 4 უნდა. ანუ 2 წელსაც მოტეხავ. წერაქვი გიტყდება? რაზე მოტეხი აქეთ ბიჭო? აუ აქაც ლავა. დაგვეძრა ბლინ. ამის დედაც. ლავა ბიჭო გადავოდი და ბლოკი აღარ გქონდა და ის დავადე. რკინა. Redstone-ია წითელი ვის ბიჭო. აუ 1 2 დაიმონდი, ჰა? არა კაცო, კაი რაღა იშანებდი. ანუ ლეველებს გიმატებს ძალიან, მაგრამ საყურში რა მაგრა გამოგითხრია და ბლოკები გქონდეს თან ბიჭო, ეგრე არ გათხარო ხოლმე. აუ ცოტა ბლოკები მომე რა. ეს არის? აი ესეთები, აი ხო ეგენი. Всё, აღარ მინდა, спасибо. გიჭედავს? არა, უშო დაიკიდე. არა, დაიმონდის წამოვიღე. ხო გითხარი ბიჭო. ნელა, წინ წადი ბიჭო. გაჩე, აუ სკელეტონი. უკან გადი, უკან გაიწი. უკან გამოდი ბიჭო, ლავაშია ჩავიარდე. გამო აქეთ რა, მადი დექი, ლავაში არ ჩაიყაროს ლითები, აქ დადექი. იდექი მანდ. ჭამი საჭმელი რომ გულები აგიმატოს. ჯერ არ წამოხვიდი სანამ გულები აგამატებო. სკელეტონს. გიჭედავს? მაუსმა? ჩემ დღეშია, ჩემნაირ დღეშია რა. ჩემ მაუსს ატრაგებს უკვე. ქოებს ეხავს და მოდით მომკოს.
საერთოდ დააკვირდი. ადი. ბიჭო, ლავასთან ახლოს რო ხარ, შლიფტს აწექ, თორე შეიძლება ჩავარდე. კაი. ასე მოტეხოთ, ლეველებს ავიღებთ. ასე. აი ოქრო ძმა. 2 3 4 5 6 7 8 ცალი ვიპოვე. შენ რამდენი გაქვს? აი ეს 9 უკვე 10 11 12 13 14 კი კაცო. აი ნახშირებიც მოტეხოთ. პირველ ეპიზოდში მაგ რა თქვა, რომ ძალიან საჭირო ნეთია ეს ნახშირი. არ ჩავარდი, თორე ლავას განაღებ შენ ბიჭო. აუ ბიჭო, აი რო გეყურები, აი რო გადამბე ხო ის ვიდეო როგორმე, აი ის რაღაც პრობლემა რო არ ყოფილიყო, აი გენახათ, აი როგორ გახარებულები ვიყავით მეთენიკა, იმენა. სად მეთქი ლავას ჩახავდი და ტოპი მომყვანე. აუ დაიმონდი მინდა რა. რა საკეთე ბიჭო? რებს აწერ შილამი. საწვევი და განიშ. ბლინ, რამის ლავაში ჩავარდი ბლინ. ახლა რას ვიზავი ტოქში? აქეთ ხო არაფერი არ არის. ლავასთან ცოტათი ახლოს აი ესე მინდა ჩავხარო. მაგას რა ჯობია მე? აჰა, სუდაბლა ჩავედი, ძალიან კარგი. ასე. კაი. არა, ერთი წელს რაღაცა. აი ყველას გიჩვენთ რომ აი ესეთ ადგილებში რო ჩახვალთ, აი ლავას თუ რომ მოარტყავთ გვერდს, დაიმოს თუ ვერ იპოვით, აი ესე გიჩვენთ, დაბლა ჩახვიდეთ და თხაროთ, აი იმენა ძალიან ბევრია ხოლმე რა. ოღონდ თუ გაგივართლებთ და იპოვით მაგ მომენტში. მოგიყვანო ტიპო? არ მინდა ეს დაიმოდის წერაქვიც გავტეხო ჯიგრება, იმიტომ რომ ჩათი არ აკვაფ ჯერ არაფერი. ნახო რა საო, ქვების მეტი ვერაფერი ვიპოვე ჩემ. აუ საწოლე მაინც წამომიყვა, აქ დავიძინებდი მე ბიჭო და აქ გამაჩენდა ხოლმე მაღაროში ტოქში. კაროჩი მოდი ეხლა მე მაღაროში აქედან მე ავალ სახში ეხლა. წამოხვალ შენიც? სახში. აჰა, ასე გაქონაო. აი ოქრო ბიჭო. რა დროში ჯერ ისო მაღაროშიო და ოქროები დავინახე. ლავა არის და ეხლა კროქს ვარტყავთ და დაიმდა.
მოდი დაიმონდი იქნება ვიპოვო ბიჭო. ლავაში ჩავარდები, მოიცადე. აჰა. კაია, რამდენი გაქვს ლევერი მე, ხო ბევრი გაქვს. შლიფც მიწოლია. რაიცი, ხელი მაქვს დადებული. შლიფს თუ აუშვებ ჩავარდები კანიშ. აი ესე რო ვიდგე ახლა შლიფს აუშვე, ეგრევე ჩავარდები. შერამი არ გამიჩალე, ბლოკი არ გამიტეხო თუმე. ბიჭო, ეგ რკინის წერა აქვს, მოთხო ცოტა ხანი. ქუს დააწე. დაინახე უჭედავს რა მაგრიჩი. სადა? ეგა ყველა დანახულს თუ დაიმატებ კანიში და. აჰა. წავალ მე ახლა სახში რა. გაჩი. მალე დექი. ეგრე იდექი, ახარ წახვიდე. რამდენი გაგული? აი ღენითები. არ მოხოდი? აი დაბლაყრია აქ ბიჭოე. აიღე ესენიც, აიღე. აი. მაგიტო გეუნები ლავასთან ხარ შლიც გეწოლოს მეთქი. წავედი წამო. ჰა? წამოიღე 7 მე მაქვს. სახსოვდი? ავალ ხო მე ავდივარ ახლა. საბეჭო. ჰა? მე რა. ღამურა არაფერს დაგიშავის მოგაშენ. ავდივარ სახში და ამოგიყვანო ხო გითხარ. აი ცმობს გავიც მაღარუში ბალახს რა უნდა. ერთი იყო. რკინებიც მოტეხე თუ შეგხვდება ხოლმე. აუ საჭმელი დამაუწყდა შეთვის მომეც. დადექი? აჰა, იღეს. წამ. ხო, აქეთა მეხლა მაღლაუდეთ. ტოპო მოგიყვანო? მოიცა, არა, უკაწადი. აქ ჩაკეტილი სივრცე ყოფილა, ჩადი. ოუ, ბიჭო. აი ეს მოვედი. ხო, აი ეს წორმედი. აი ეს ნახშირები მიდი მოტეხე მანამ, ჰა? რა? ხო, წამო მაშინ. აუ, ბლინ, ეს წყალი უკვე ტვის ბურხავს. დავაშრე, წამო. ეხლა. არა ესე. აი ეს წავედი, თავიდით. რატო? მოგეჩი საჭმელი რა გინდა ზურხისგან. იყავი შეთვის და თუ რაღაც ეგრევე ტოპოს მოგიყვან რო ავალ მეთქი.
აუ რა არა არანაირი მოდი არა აუ დაგიბრუნდებით რო ავალთ რა და აი ამოვედით სახში იმ ოქროებისგან აი ესე ერთი golden apple გავაკეთე აბა მიღწევა თუ არ მიღწევაში მეგონი ეგ არა მიღწევაში აი დაიმოდი golden apple აი ეს ახლა უნდა გირმინდა ეს გავაკეთე ხოლმე ნამცხვარის გაკეთება არ ვიცი და ისწავლე აუცილებლად ჰა ერთ ახლა იმ სამცარს წავიღებთ და კიდევ ერთი რეალ აჰა მოდი შენ წერა ქვის აბა მომიექ საჭმელი ხო ანდა შეწვი შენ შეწვი რა ოქრო გააქვს ჩად ხო ხო კაი დაიგდე ну რა გინდა ენერგებს რაზე მაძლე კაცო აი აქ ჩასდი ამ ჩესტში რა ეხლა მე გავაკეთებ აქ რაღაცას ესე დააწერა უნდა გავათენო ბიჭო აუ ეს კი არა ასე აჰა ეხლა ჩავყაროთ ესე შენეთები დაიმოდის ისინი ბიჭო ჩვენც ჩავყარე და არა იყო იმიტომ რომ არ გაგვიფუჭდეს რა ხო ხდები მაინც დახამებული ხარ ბიჭო რა ბიჭო ეხლა მე მინდა ერთი ცული გავაკეთო მოკვდი აფეთქდა სკელეტონი რო არ ფეთქდება მე კრიპერი დაწი ბიჭო შენ YouTube გააქვს აი ყობაჭო ეს საკითხია ჩამაქაი აი იქ ბიჭო ერთი სტაფილი დამიგდო იმან ზომბმა დავთესდანე და გაიზარდა ხორები მე და გავამბრავლო აი გაიზარდა ძალიან კარგი აჰა ერთი ხორი ზედმეტი უკვე გვყოლება მოდით ეს ახლა გავაკეთო ესე და ესე როგორ აიღე რა ეხლა მე აქ ფერმას ხედავ ასე ფერმას იმას ვაკეთებ რა ქვია ვიღებ მოსავალს გაანებე თავი ცოტა გყავ ბიჭო მე განახებ სად არიან ძროხები და წადიხოლმე მოვიყვანი ვიდეოს თუ უყურებ აქ თამხრიდან მანდ თამხრიდან არა
აჰა, ეხლა ამას დავთესო. აუ, ქათმები მყავდა, ეს გეფცები მენა რამდენიმე ყოლება, იცი? აი, ფერმა მოსავალი რომ აძლევს. გაყოფილია შუაზე ეგ ის რაიტოქში. ძალიან კარგი მოსავალი გამომივიდა ეს. ხო, რო კონდეს მაინც საკმარის და ეხლა მე გავამრავლებ ძროხებს. მოდით აქ, ჩემო გიჟებო, მოდით. ჰა, ეხლა დაიძახეთ, ჰა. სხვას ვერ გავამრავლებთ, მაგრამ და იქიდე. ხო, მართლა. რომელიც გინდა მოჭედი აზრი არა. ეხლა მე რა მიდოდა, ხო, ისინი გავაკეთო, რა ქვია. სად არის ისინი? ვედროები გავაკეთო, რომ რძე გავაკეთო. რძე იმისობრივ. მაგ ანკეში მოდი თუ გინდა. მე მგონი მაგ, ხო, აი მაგ. და ძალიან კარგი ანკეშია, ბრატ. ხო, აბა. ეხლა მე ამ ძროხებს მოვწველავ. აჰა, ძმა 5 წელი რძე გვაქვს. შენიდეთ. რძე, აი იმას რა ქვია. ნამცხვარს, აი ამას, უნდა რძე მე მგონი. რძე და რაღაცეები უნდა კიდე რა. აბა გავაკეთოთ ერთი თუ გამომივა. ესენ არ ვიცი უნდა თუ არა, აი ეს პური ავიღოთ. შაქარი. ხორბალი, შაქარი, რძე და კვერცხი. აუ, კვერცხები მინდა. ხო და მაგით ვიძახი კვერცხი მინდა მეთქი. ეხლა მოვჩებით ვიც. არა. აჰა, ანკესი, ე. აჰა. მოდი ახლა დავასრულოთ, მოდი. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დასუბსკრაიბეთ და კომენტარეთ და რავი, აბა მაგრად. დაიშვიდობი, აბა.